Mr. Kramer, thank you for joining us because we're now... Kramer. ჩვენ ახლა ამერიკისა და საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი არჩევნების წინ საუბრობთ. გადამწყვეტი შემოდგომა დგება ორივე ქვეყნისთვის. იმის მიუხედავად, რომ ბოლო დროს უპრეცედენტო აქტიურობაა ვაშინგტონიდან, წერილები, სანქციების დოკუმენტი, რამდენად შესაძლებელია ამერიკამ მოიცვალოს საქართველოში მიმდინარე პროცესებისთვის? From US in this atom. I certainly hope so and I think მე ასე ვიმედოვნებ. ვფიქრობ, რომ სატელეფონო საუბარი სახელმწიფო მდივანსა და პრემიერ-მინისტრ გახარიას შორის პოზიტიური რამ არის. ეს აჩვენებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მაღალ ეშალონებში საქართველოს ყურადღებას აქცევენ. რა თქმა უნდა, კონგრესის განწყობამ ყურადღება მიიქცია თბილისში. გამოთქმულ იქნა გარკვეული შეშფოთება ამჟამინდელი მთავრობისა და კონკრეტულად ბატონი ივანიშვილის დამოკიდებულების შესახებ რუსეთთან. თუმცა, როგორც ადრე ვთქვი, ეს უნდა იქნას გაგებული პოზიტიურად, რადგან საქართველოს განსაკუთრებული ადგილი უკავია ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის განიხილება როგორც ძლიერი მოკავშირე და მეგობარი. ჩვენ მნიშვნელოვანი როლი უნდა შევასრულოთ და გარგია, რომ იანვრიდან საქართველოში ახალი ელჩი ყავს, კელი დეგნანი, რომელიც ასევე მნიშვნელოვან როლს ასრულებს და ხმამაღლა გამოთქვამს საკუთარ მოსაზრებებს და ასევე მნიშვნელოვანი როლი შეასრულა პარლამენტსა და ქართულ ოცნებას შორის არჩევნების თაობაზე შეთანხმების მიღწევაში. მე იმედი მაქვს, რომ ეს ასე გაგრძელდება. თქვენ მართალი ბრძანდებით, ჩვენს არჩევნები გვაქვს შეერთებულ შტატებში წელს და ეს ნიშნავს, რომ არამხოლოდ პრეზიდენტი ტრამპის ყურადღება იქნება მთლიანად ამაზე გადატანილი, არამედ ასევე კონგრესის, წარმომადგენელთა პალატის ყველა წევრი კენჭს იყრის ამ არჩევნებში. ამიტომ შემოდგომაზე ჩემი აზრით ნაკლები ფოკუსი იქნება ამ თემაზე, მაგრამ ვფიქრობ, ყველას კარგად ესმის, რომ საქართველოში არსებული სიტუაცია ძალიან მნიშვნელოვანია. Our understanding that what happens in Georgia is very important. ქართული ოცნების წევრები შეერთებული შტატები და მომდინარე კრიტიკას ხშირად უკავშირებენ ნაციონალური მოძრაობის მიერ დაქირავებულ ლობისტურ კომპანიებს. ზოგჯერ მიანიშნებენ, რომ ცალკეულ კონგრესმენსა და სენატორს აქვს პერსონალური დაინტერესება. როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს ოფიციალური ვაშინგტონის რეაქცია ამ ტიპის ბრალდებებზე? Well, I think Georgian Dream officials should be careful about saying ფიქრობ, ქართული ოცნების წევრები ფრთხილად უნდა იყვნენ, როდესაც აცხადებენ, რომ კონგრესის წევრებს პირადი ინტერესები აქვთ და როდესაც ამაში კორუმპირებულ ფინანსურ ინტერესებს გულისხმობენ. მე არ ვიცი, არის თუ არა კაპიტოლიუმში რაღაც ლობისტური ჯგუფი, რომელიც მსგავს განცხადებებს ლობირებს. თუმცა ჩემი შტაბე ჭდილება, რომ ქართულ ოცნებასაც ხავს ლობისტები და ორივე მხარე თამაშობს ამ თამაშს. თუმცა მთავარი ის არის, რაც ჩვენ წარსულში განგვიხილავს, რომ ქართულმა ოცნებამ და ოპოზიციის წევრებმა უნდა გაიგონ, რომ კონგრესი ყურადღებას იჩენს და ის მყარად უჭერს მხარს საქართველოსთვის დახმარების გაწევას და სურს, რომ ეს დახმარება გააგრძელოს უსაფრთხოების საკითხებში, ეკონომიკურ რეფორმებში და იმაში, რომ საქართველო დემოკრატიულ გზაზე დარჩეს. შესაძლოა იყოს გარკვეული ტერმინები რეზოლუციებსა და საკანონმდებლო აქტებში, რომელიც ქართულ ოცნებას არ მოეწონება. თუმცა ეს უნდა იქნას ინტერპრეტირებული, როგორც პოზიტიური რამ, რადგან კონგრესის წევრები საქართველოს ყურადღებას აქცევენ და რომ მიუხედავად პანდემიისა, უყურადღებოთ თქვენი ქვეყანა არ რჩება. ქვენს მიერ მომზადებულ ძალიან საინტერესო ანგარიში, რომელიც პანდემიას, შეერთებულ შტატებს და შავი ზღვის რეგიონს ეხება, თქვენ პირდაპირ წერთ, რომ 8 მარტის შეთანხმება უნდა შესრულდეს და გიორგი რურუა უნდა გაათავისუფლოთ და ჩვენ ნახეთ, რომ მას 4 წელი მიუსაჯეს. ჯიმრიშის მოწოდების, უშუალოდ კელი დეგნანის რჩევის მიუხედავად საქართველოს პრეზიდენტმა დიპლომატიური კორპუსის თანდასწრებით გამოაცხადა, რომ რურუას არ შეიწყალებს. რანაბი ჯია ეს და ზოგადად არის თუ არა დემარში ვაშინგტონის მიმართ? US such an action. Well, I think the position of the როგორც მახსოვს, პრეზიდენტის პოზიცია ასევე იყო, რომ ოქროაშვილსა და უგულავას არ შეიწყალებდა, მაგრამ საბოლოოდ მაინც შეიწყალა. რამდენადაც მე ვიცი, რურუას საქმეზე მაშინ განაჩენი ჯერ დამდგარი არ იყო და ეს იყო მიზეზი, რომ შეწყალება მას არ შეეხო. ახლა როცა განაჩენი დადგა იმ საქმეზე, რომელსაც ბევრი დამკვირვებელი პოლიტიკურად მოტივირებულად განიხილავს, იმედი მაქვს, რომ ეს გზას გაუხსნის პრეზიდენტს, რომ იმოქმედოს. მე რამდენადაც ვიცი, 8 მარტის შეთანხმება შეეხებოდა სამ პიროვნებას: ოქროაშვილს, უგულავასა და რურუას. ამიტომ იმედი მაქვს, რომ რურუას ასევე შეიწყალებს პრეზიდენტი და ეს პრობლემა მოგვარდება, რადგან ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პრეზიდენტი უნდა მიხვდეს, რომ ეს საკითხი საერთო შეთანხმებას ხელს უშლის და აუცილებლად უნდა გადაწყვიტოს ის, რათა ყველამ შეძლოს არჩევნებზე ფოკუსირება.
Okay, let's see what will happen, but still. ნახოთ რა მოხდება მომავალში. ახლა კი მინდა გითხოთ სენატის მიერ 15%-იანი დახმარების გაყინვის შესახებ. ყოფილა ასეთი სანქცია სტრატეგიული პარტნიორის წინააღმდეგ. რა პრეცედენტი გახსენდებათ? Imposes sanctions against strategic partners. It's a good question. None immediately come to mind. კარგი შეკითხვაა. მე ვფიქრობ, წარსულში იყო უკრაინაში არსებულ კორუფციასთან დაკავშირებული საკითხები და ეს გახდა გარკვეული იმპიჩმენტის პროცესის მიზეზი. რის შემდეგაც პენტაგონმა აღიარა, რომ უკრაინამ პროგრესს მიაღწია კორუფციასთან ბრძოლაში და ამან გზა გაუხსნა უკრაინისთვის სამხედრო დახმარებას. როდის მოხდა ეს? ეს იყო გასულ წელს, იმპიჩმენტის პროცესამდე, სანამ პრეზიდენტ ტრამპისა და პრეზიდენტ ზელენსკის სატელეფონო საუბარი შედგებოდა. პენტაგონმა მაშინ აღიარა, რომ უკრაინამ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა კორუფციასთან ბრძოლაში და ამან გზა გაუხსნა მისთვის სამხედრო დახმარებას. ასე რომ ადრე იყო მსგავსი შემთხვევები, მათ შორის უკრაინაში. საერთოდ პირობების შესრულება დახმარების მიღებამდე ახალი რამ არ არის. კონგრესი ხშირად მოითხოვს ადმინისტრაციისგან, რომ მან დაადასტუროს, რომ კონკრეტულ მთავრობას აქვს პროგრესი კორუფციასთან ბრძოლაში. ჯერ კი ადამიანთა უფლებების დაცვის სფეროში. ასე რომ სანამთავრობები საყოველთაოდ მისაღები წესებით მოქმედებენ და დემოკრატიულ წესებს იცავენ, ამ მიმართულებით პრობლემა არ იქნება. თქვენ ანგარიში წერთ, რომ ეს პანდემია მთლიანად სოფლიოს შეცვლის. პანდემია, რომლის დროსაც ძალიან დიდი ადამიანური დანაკარგის, ეკონომიკური კრიზისის გარდა, დემოკრატიაც აღმოჩნდა კრიზისში. პრობლემებია შავი ზღვის რეგიონში. რა სიზამს ამ დროს რუსეთი? ეს მოხსენება, რომელიც თქვენ ახსენეთ, გაკეთებულია ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის მიერ. ეს ეხება პანდემიას, საჯარო ჯანდაცვის კომპონენტებს, ასევე ეკონომიკურ და პოლიტიკურ შემადგენლებს. მათ მართლაც ძალიან კარგი სამუშაო გასწიეს. რუსეთის პრობლემა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თქვენთვის. ის ისევ აგრძელებს მცოცავ ანექსიას და არღვევს საყოველთაოდ აღიარებულ სადემარკაციო ხაზს, რაც საქართველოს მიმართ აგრესიულ ქმედებას ნიშნავს. ის ასევე აგრძელებს აგრესიას უკრაინაში. რაც შეეხება შავ ზღვას, შეერთებულმა შტატებმა ბოლო დროს მონაწილეობა მიიღო შავ ზღვაში გამართულ სამხედრო წვრთნებში. ამასთანავე რუსეთიც ცდილობს თავისი კუნთები ავარჯიშოს. ეს ძალიან დაძაბული სიტუაციაა და მას სერიოზულად უნდა მოვეკიდოთ. მაგრამ მე არ ამგონია, რომ რუსეთი შავ ზღვაში ამერიკასთან კონფრონტაციით იყოს დაინტერესებული. მიუხედავად ამისა, ეს ამბები კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ამერიკამ სერიოზული როლი უნდა ითამაშოს შავ ზღვაში. მას უდიდესი მნიშვნელობა აქვს არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ასევე უკრაინისთვის, რუმინეთ ისტრის, თურქეთისთვის და სხვა ქვეყნებისთვისაც. Turkey, Romania and other countries. Thank you and finally და ბოლოს მუდმივად მიმდინარეობს დისკუსია, თუ საიდან მოვიდა COVID-19, ჩინური თუ რუსული ვირუსი. ხედავთ, რომ ახალმა კორონავირუსმა ამერიკას სერიოზული დარტყმა მიაყენა. ეკონომიკა, რომელიც ტრამპის მთავარი კოზირი იყო, სერიოზულად დაზარალდა. ვიცი, რომ პროგნოზი უმადური საქმეა, მაგრამ რას ფიქრობთ? ვინ მოიგებს ამ საეტაპო არჩევნებს ამერიკაში? Decisive elections in US. Well, let me just say it again. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ საქართველო და აქ გულისხმობ არა მხოლოდ მის მთავრობას ან პოლიტიკურ პარტიებს, არამედ მთელ ქართველ ხალხს, იმსახურებს უზარმაზარ პატივისცემას იმის გამო, თუ როგორ მოხდა თქვენს ქვეყანაში ამ პანდემიის მართვა. თქვენ ხართ მოდელი, განსაკუთრებით თუ გარშემო მიმოიხედავთ. თქვენს მეზობელ ქვეყნებში უზარმაზარი პრობლემები აქვთ. რუსეთში, სომხეთში, აზერბაიჯანში. ეს საბოლოო გამარჯობა ჯერ არ არის, რადგან პანდემია არ დასრულებულა და შესაძლოა კიდევ დაბრუნდეს. მაგრამ საქართველოს მართლაც უდიდესი სამუშაო გასწია. მე ქეცვიხრი თქვენს წინაშე ამის გამო. რაც შეეხება არჩევნებს შეერთებულ შტატებში, ახლა აგვისტოს დასაწყისია. ჯერ სამი თვეა დარჩენილი არჩევნებამდე და გამოკითხების თანახმად ჯო ბაიდენი იგებს ზოგიერთ საკვანძო შტატში. ჯერ ადრეა იმაზე ლაპარაკი, რომ ბაიდენი ამ არჩევნებს საბოლოოდ მოიგებს, მაგრამ ახლა როგორც ჩანს, დონალდ ტრამპი აგებს. გარდა ამისა, ტრამპი ისე იქცევა, როგორც ადამიანი, რომელიც აგებს, რადგან ცოტა ხნის წინ მან ტვიტერის საშუალებით გამოთქვა არჩევნების გადატანის იდეა. ზოგიერთი მისი მხარდამჭერიც კი გამოვიდა და მკაცრად გააკრიტიკა ეს იდეა, რაც სწორი საქციელია, რადგან ეს ნამდვილად არის დასაგმობი იდეა. საბედნიეროდ პრეზიდენტს არ აქვს ძალაუფლება, რომ ეს გააკეთოს, რადგან ამისთვის კონგრესის მხარდაჭერა სჭირდება. იქ კი ზოგიერთმა რესპუბლიკელმაც კი გააკრიტიკა ტრამპის ეს მოსაზრება და განაცხადა, რომ არჩევნები დათმულ ვადებში უნდა გაიმართოს. ბევრის აზრით, თავად ის ფაქტი, რომ ტრამპმა ეს მოსაზრება გამოთქვა, იმის მანიშნებელია, რომ ის აგებს ამ არჩევნებს. ასე რომ ზოგიერთი თვლის, რომ ბაიდენი დიდი სხვაობით მოიგებს, ზოგს კი მიაჩნია, რომ ის მოიგებს მცირე განსხვავებით. ასე თუ ისე, მთავარი არჩევნები თავისუფლად ჩატარდეს.
რადგან არ შეიძლება ჩვენ სხვა ქვეყნებს მოუწოდებდეთ თავისუფალი არჩევნებისკენ და თავად ამას არ ვაკეთებდეთ. ეს არა ამერიკული სტილია, როდესაც არჩევნების გადადებას ცდილობ. არჩევნები უნდა ჩატარდეს და შედეგი უნდა აღიაროს ყველამ, როგორც ეს ხდებოდა ბოლო 200 წლის განმავლობაში. რაც შეეხება ტრამპს, მის რეიტინგზე ძალიან ცუდად იმოქმედა კორონავირუსის პანდემიის არასწორმა მართვამ. ჩვენთან 150,000-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა ამ დაავადებისგან და ბევრი მათგანი არ მოკვდებოდა ამერიკის მთავრობას, რომ უკეთესი სტრატეგია და პოლიტიკა ეწარმოებინა. ეკონომიკა კარგ მდგომარეობაში იყო, მაგრამ მიმდინარე წლის მეორე კვარტალში უდიდესი ვარდნა განვიცადეთ ისტორიის მანძილზე. ამიტომ ტრამპი ამაზე ასე ადვილად პასუხისგებლობას ვერ მოიცილებს.